Dilam shido bisa ukurat kronikas. 9 საათზე ახალ ამბებს ნინო ჭანტურაია გაგაცნობთ. ევროპარლამენტი ეპიდვითარების გაუარესების გამო საარჩევნო სადამკვირვებლო მისიებს დროებით აჩერებს. ამ მიზეზით ევროპარლამენტარები 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე დამკვირვებლის სტატუსით საქართველოშიც ვერ ჩამოვლენ. ევროპარლამენტში საქართველოზე მომზადებული ანგარიშის ავტორი სვენ მიქსერის განცხადებით დიდი სურვილის მიუხედავად COVID-19 რეგულაციების გამო თბილის ვერ ეწვევა. ცნობილია, რომ ეპიდვითარება გაუარესებულია ევროკავშირის ყველა წევრ სახელმწიფოში. მე დიდი იმედი მქონდა, რომ მონიტორინგის მისია საქართველოში გამგზავრება შეძლებდა. COVID-19-ის გამო სიტუაცია ევროპაში ყოველდღიურად ძალიან სწრაფად უარესდება. სიტუაცია ისე დამძიმდა, რომ ამ კვირის პლენარული სხდომაც კი ვერ ჩატარდა სტრასბურგში, ვინაიდან ჩვენ ვერ შევძლებდით სტრასბურგში გამგზავრებას. სამწუხაროდ, ჩემზე და ჩემს კოლეგებზე არ არის დამოკიდებული სიტუაციის შეცვლა. ჩვენ ამის გაკეთება არ შეგვიძლია. ყველა ვიზიტი და მისიის განხორციელება, მათ შორის საარჩევნო მისიების, შეჩერებულია. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ეუთოოდირი განახორციელებს მონიტორინგს. მე მაქვს იმედი, რომ ეპიდ სიტუაცია არ შეუშლის ხელს ქართველ ამომრჩევლს. შეასრულონ მათი როლი და მისია. მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და არჩიონ მომავალი პარლამენტი. ძალიან სამწუხაროა, რომ არ იქნება ევროპარლამენტის მისია COVID-19-ის გამო საქართველოში. მაგრამ იმედი მაქვს, რომ არჩევნები წარმატებით ჩაივლის. რაც შეეხება წინა საარჩევნო სიტუაციას, ვიცი, საქართველოში პოლიტიკური პროცესები ყოველთვის დინამიურია, ემოციურია. ფიქრობ, წინა საარჩევნო პერიოდში ძირითადმა პოლიტიკურმა მოთამაშეებმა პასუხის მგებლობა აჩვენეს. იმედი მაქვს, რომ არჩევნების დარჩენილი წინა პერიოდი და არჩევნების დღეც ინციდენტების გარეშე ჩაივლის. დემოკრატია არჩევნების დღეს არ წყდება. მთავარია, რომ არჩევნების შედეგების ყველას მიერ მიღება და ლეგიტიმურად ცნობა მოხდეს. პარლამენტი წარმოადგენს ამომრჩევლის სურვილს. დემოკრატია მიმდინარე პროცესია. წინა საარჩევნო პერიოდი და არჩევნების დღე მნიშვნელოვანი ელემენტია, მაგრამ ამით პროცესი არ შეწყდება. ბრიუსელში საქართველოდან ინფორმაციის ნაკლებობა არ იქნება, ამბობს ბრიუსელში მყოფი ქართული ოცნების საარჩევნო სიის მე-14 ნომერი. მაგა ბოჭორიშვილის განმარტებით, ოდირის დამკვირვებლები უკვე საქართველოში იმყოფებიან და ევროპარლამენტის წევროთან მჭიდრო კომუნიკაცია აქვთ. ინფორმაციული ვაკუუმი ნამდვილად არ შეიქმნება, ეს გამორიცხულია, ვინაიდან დღეს ადგილზე საქართველოში მოქმედებს ოდირის სადამკვირვებლო მისია. დამკვირვებლები უკვე იმყოფებიან საქართველოში და ახორციელებენ თავიანთ საქმიანობას. შესაბამისად, ევროპარლამენტის წევრები ბუნებრივია მჭიდრო კავშირში იმყოფებიან ოდირის დამკვირვებლებთან, ასევე ევროკავშირის მისიასთან საქართველოში, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან. შესაბამისად, ბრიუსელში ინფორმაციის ნაკლებობა ნამდვილად არ არის. ძალიან სამწუხაროა, როდესაც ჩვენი ოპონენტები ცდილობენ ამას მოაბან პოლიტიკური ელფერი საქართველოსთვის და თითქოს საქართველოში არ უშვებენ დამკვირვებლებს ევროპარლამენტთან. ეს არის ტყუილი, კიდევ ერთხელ მორიგი წინა საარჩევნოდ. საერთოდ არ არის საქართველოს ნახსენები, ეს არის ის ზოგადი ღონისძიებები, რომელიც ეხება თითოეულ ევროპარლამენტარს და ევროპარლამენტის თანამშრომელს და მათთვის სავალდებულოა რომ დაიცვან. ქართული ოცნების პარტიული სიის მე-4 ნომერმა ამომრჩევლებს მოუწოდა არ აყვნენ პროვოკაციებს და სიმშვიდე შეინარჩუნონ. წინა საარჩევნო გარემო თეა წულუკიანმა გადაცემა არენაში შეაფასა. მისი თქმით, კანონის წინაშე ყველა თანასწორია და ასე იქნება მომავალშიც. მოქალაქე და ამ ქვეყნის შვილი აღშფოთებული. ის ქმედებებს და მათ შეუიარაღებელი თვალით აზ ჩანს, რომ მათ აწყობთ რაც უფრო მეტი ქაოსი იქნება, რაც უფრო მეტი ასე ვთქვათ, დაპირისპირება იქნება, რაც უფრო მეტი ტყვილზე დაფუძნებული განცხადებები და სპეკულაციები იქნება. მე მინდა პირველ რიგში, როგორც კანდიდატმა, ჩვენ სამომრჩევლს მიმართო არ უნდა აუყვეთ პროვოკაციებს, ვინაიდან ნებისმიერი ტიპის პროვოკაციაზე წამოგება ან ძალადობის ინსტრუმენტად ქცევა წინასაარჩევნო პროცესში მიიღებს საკადრის პასუხს ვისი პოლიტიკური პარტიის და ვისი რომელი კანდიდატის წარმომადგენელიც არ უნდა იყოს ესა თუ ის პირი. კანონის წინაშე ყველა არის თანასწორი და ასე იქნება მომავალშიც. ამიტომ სიმშვიდე უნდა იყოს ჩვენი მთავარი პასუხი. თეატრ ლუკიანმა მიხელ სააკაშვილის პოზიციას დავით გარეჯის ძეგლთან დაკავშირებით მოღალატეობრივი უწოდა. მისი თქმით, პრეზიდენტი, რომელიც უნდა იყოს ტერიტორიული მთლიანობის გარანტი, შეგუებული იყო იმას, რომ ჩვენს მეგობარ პარტნიორ ქვეყანას მოლაპარაკებებში მიქონდა ის ტერიტორია, რომელიც არის ქართული მიწა. ფაქტი არის მთავარი, რომ დღეს უკვე დოკუმენტებზე დაფუძნებით იკვეთება, რომ ნაციონალური მოძრაობა არის ის ძალა, რომელმაც უცხოლ სახელმწიფოს
დაუთმოდავით გარეჯის მნიშვნელოვანი ტერიტორია შეეგუა იმას, რომ ქართველი ხალხის დაუკითხავად შეეძლო სხვისთვის, უცხო ქვეყნისთვის გადაეცა ქართული სხეულის და ჩვენი იდენტობის ნაწილი და ამას აკეთებდა ჩუმად. ეს არის მოღალატე პოლიტიკური ძალა, რომელსაც არაფერი არ ესაქმება ქართულ პოლიტიკაში. ყოფილი ხელისუფლების მხრიდან დავით გარეჯის გასხვისება გასაკვირი არ არის დავით მაღრაძისთვის. ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდზე გაამახვილა მაყურადღება იმედის გადაცემაში პოზიცია. მას ჯერა თავდაცვის მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის, რომელიც გარეჯის თემაზე იმედის ეთერში საუბრობდა. ნუ რასუფლებასთან რაღაც გარკვეული ეს ის ხალხია, ვინც წაგებული ომი მოგებულად გამოაცხადა, ვინც დაიჯერა, რომ რუსეთს მოუგებდა ომს, შემდეგ დაკარგა მიწა-წყალი, ტოლვილები მივიღეთ უამრავი, შემდეგ გეტოში იცეკვა ამ ხალხმა, აი ტოლვილები სადაც ჩაასახლეს მზის გულზე, იმ გეტოში იცეკვეს, შემდეგ იზეიმეს მიწა-წყლის დაკარგვა და აზეიმეს ხალხი. ეს ის ხალხია, რომ მთელი საქართველოს ტერიტორია და მიწა-წყალი რომ დაეკარგათ და გორი და თბილისის ტრასა დარჩენოდათ, მარტო გორს დარუბანს დაარქმევდნენ თბილის ნიკოფსიას და იყოდნენ, რომ აი შევქმენით ქართული იმპერია ნიკოფსიიდან დარუბანდამდე. რა გარეჯის გასხვისება გაუკვირდა ამ ხალხისგან? სხვა თემები. დღეიდან საქართველოს მოქალაქეები სამშობლოში დაბრუნებისას PCR ტესტის უარყოფითი პასუხის წარდგენის შემთხვევაში სავალდებულო კარანტინის ნაცვლად თვითიზოლაციას დაექვემდებარებიან. იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქეებს არ ექნებათ ტესტის პასუხი, შესაძლებლობა მიეცემათ კვლავ საკარანტინო სივრცეში განთავსდნენ. სასტუმრო ჰოლიდეინი მიკროსაავადმყოფოს ფუნქციას შეასრულებს და COVID-ინფიცირებულ პაციენტებს მიიღებს. აჭარა ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის ცნობით, ამ დროისთვის სასტუმროში 12 COVID-ინფიცირებულია მოთავსებული. მისი ინფორმაციით, სასტუმროს 200 პაციენტის მიღება შეუძლია. პანდემიის პერიოდში ჰოლიდეინი საკარანტინო სივრცე იყო და სწორედ ამ გამოცდილებაზე დაყნობით მიიღო აჭარა გრუპმა აღნიშნული გადაწყვეტილება. ადამიანის პერიოდში ჰქონდა კარგი გამოცდილება სასტუმროს საკარანტინო სივრცეს ფუნქციონირების და დღეს ჰოლიდეინი ადამიანებს მიიღეს, ვისაც COVID-19 ინფექცია უკვე დაუდასტურდა, თუმცა დაავადება უფრო ფორმებში მიმდინარეობს. სულ ჯამში სასტუმროს შეუძლია 200 COVID-19 ინფიცირებული სტუმრის მიღება. ამ ეტაპზე სასტუმროში არის 12 COVID-19 ინფიცირებული სტუმარი. 11,030 ადამიანი ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებული. კარანტინის რეჟიმში 6,582. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 2,895. COVID სასტუმროებში 1,420 პაციენტი იმყოფება. სულ თებერვლიდან დღემდე დადასტურებული შემთხვევა 19,457, მათ შორის განკურნებულია 8,666. გარდაცვლილია სამწუხაროდ 158 ადამიანი. თბილისისა და იმერეთის რეგიონის მსგავსად რესტორნები მცხეთის მუნიციპალიტეტშიც 22 საათამდე იმუშავებს. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსის თქმით, რამდენიმე დღის წინ თბილისში დაჯარიმებული 11 ობიექტიდან 3-ში სამართალდარღვევის განმეორებითი ფაქტი გამოვლინდა. მიმდინარე დღეებში მოვახდინეთ ინსპექტირება მთელი ქვეყნის მასშტაბით. თბილისში გამოვლინდა სამართალდარღვევის 11 ფაქტი. ამიტომ მოვახდინეთ შესაბამისი რეგირება და გამოყენებული იქნა სანქცია 10,000 ლარის ოდენობით და გეგმიურად კვლავ გადავამწყვეთ რამდენიმე დღეში ეს ობიექტები და დაფიქსირდა 3 სამართალდარღვევის განმეორებით ჩადენა. მოხდა შესაბამისი რეგირება და დააწყებულია გამოძიება. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 41 მილიონს გადააჭარბა. ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 1,130,000-მდე ადამიანი, 30 მილიონ 600,000-ზე მეტი პაციენტი კი განიკურნა. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს, მეორე ადგილზე ინდოეთია, მესამეზე კი ბრაზილია. ევროპაში ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი საფრანგეთსა და ესპანეთშია. რთული ეპიდვითარება ჩვენს მეზობელს აქვეყნებშიც. სომხეთში გასული დღეღამის განმავლობაში COVID-19-ით 10 ადამიანი დაიღუპა და ინფიცირების 1,524 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. აზერბაიჯანში გარდაცვლილთა რაოდენობა 5-ით, ინფიცირებულთა რიცხვი კი 584-ით გაიზარდა. თურქეთში ბოლო 24 საათში COVID-19-ით 74 ადამიანი დაიღუპა და ინფიცირების 1,894 შემთხვევა აღირიცხა.
რომის პაპი საჯარო ღვთისმსახურებას პირბადით პირველად დაესწრო. ინტერრელიგიური ღვთისმსახურება, რომლის დროსაც სულიერმა ლიდერებმა მსოფლიოში მშვიდობისთვის ილოცეს, რომში სანტა მარია არაკოელის ტაძარში ჩატარდა. ღვთისმსახურებას ესწრებოდა მსოფლიო პატრიარქი ბართლომეც. რომის პაპმა და სხვა სასულიერო წინამძღვრებმა პირბადეები მხოლოდ სიტყვით გამოსვლისას მოიხსნეს. ეპიდვითარების დამძიმების მიუხედავად საპრეზიდენტო, საპარლამენტო და ადგილობრივი არჩევნები მსოფლიოს მასშტაბით შეუფერხებლად კორონავირუსის პრევენციის მიზნით დაწესებული რეგულაციების დაცვით იმართება. შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნებზე ელექტორატის უპრეცედენტო აქტივობა დასტურდება. ხმის წინასწარ მიცემის უფლება უკვე 30 მილიონზე მეტმა ადამიანმა გამოიყენა. კოვიდიფიცირების ანტირეკორდი ყოველდღიურად აღირიცხება უკრაინაშიც, თუმცა 25 ოქტომბერს ქვეყანაში ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები ჩატარდება. 1 ნოემბერს საპრეზიდენტო არჩევნები გაიმართება მოლდოვაშიც, სადაც გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით 17 ადამიანი გარდაიცვალა და 650-ზე მეტი დაინფიცირდა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდნენ. განიხილეს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებული მდგომარეობა, ადამიანის უფლებების მხრივ შექმნილი რთული გარემო. საუბარი ასევე შეეხო რეგიონში კერძოდ აზერბაიჯანისა და სომხეთს შორის შეარაღებულ კონფრონტაციას და კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტის მნიშვნელობას. დღეს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი გაიხსნება და სტუდენტების მიღების ცერემონია გაიმართება. პირველ კურსელები საზეიმო ფიცს დადებენ. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი 153 ჰექტარ მიწაზეა გაშენებული და მოიცავს ულტრათანამედროვე აკადემიურ კორპუსებს, ბიბლიოთეკებს, კაფეტერიებს, კეთილმოწყობილ სასპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურას. საერთო სამუშაო სივრცე სტუდენტურ საცხოვრებლებს, ასევე საცხოვრებლებს აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალისთვის. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის შექმნის იდეა ეკუთვნის ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს და მის ოჯახს, ხოლო ფონდი ქართუ ამ პროექტის განვითარებაში 1 მილიარდ ევროზე მეტ ინვესტიციას დებს. იმერეთის რეგიონში დევნილთა საცხოვრებელი 28 ავარიული შენობა იხურება და იქ მცხოვრებ ოჯახებს ბინები ახალდაშენებულ კორპუსებში გადაეცემათ. ამ ეტაპზე ქუთაისში საცხოვრებელ ფარს 274 ოჯახი მიიღებს. წლის ბოლომდე კი დამატებით 111 ბინა გადანაწილდება. აღნიშნული ოჯახების სია დევნილთა სააგენტოს ვებგვერდზე უკვე გამოქვეყნდა. 274 დევნილ ოჯახს, რომლებიც წლების განმავლობაში ავარიულ შენობებში, მძიმე პირობებში ცხოვრობდნენ, ქუთაისში ახალაშენებულ კორპუსებში საცხოვრებელი ბინები გადაეცემა. დამატებით ჩვენს დევნილ მოსახლეობას მინდა ვაცნობო, რომ წლის ბოლომდე ქუთაისში კიდევ 111 საცხოვრებელი ბინა განაწილდება. ყველა აქ მაცხოვრებლის ოცნება ახთა, რადგან ბინით გვაკმაყოფილებენ და ამაზე მეტი სიხარული არ არსებობს. ქართული ოცნების ოზურგეთის ახალგაზრდული ორგანიზაციის ინიციატივით გამწვანების აქცია გაიმართა. მდღონიზების ფარგლებში ოზურგეთის პირველ საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე 50-მდე ძირი ფიჭვის და კვიპაროსის ნერგი დაირგო. გამწვანების აქციაში ახალგაზრდებთან ერთად პარლამენტის თავმჯდომარე მონაწილეობდა, ასევე ქართული ოცნების ოზურგეთის ლანჩხუთის და ჩოხატაურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვასილ ჩიგოგიძე. მასთან ერთად იყო ასევე საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელიც. გარემო, ეკოლოგია არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი სფერო, ახალგაზრდებთან ერთად ძალიან აქტიურად ვიქნებით ჩართული მომავალშიც ეკოლოგიის, განათლების, სპორტის მიმართულებით. მიხარია, რომ ჩვენი კამპანიის ფარგლებში ამ მნიშვნელოვან ისტორიულ საქმეს ვაკეთებთ. ქრონიკა 9-ზე დასრულდა, ახალ ამბებს დაუბრუნდებით 10-ზე. დღის ყველა სიახლეს აიგითხავთ ჩვენს ვებგვერდზე იმედი news.gr, ასევე გვისმინეთ რადიო იმედის ეთერში. ქრონიკა 10-მდე გემშვიდობებით, იმედის ეთერს კი განაგზობს იმედის დილა.